გამარჯობა, მოკლედ ლოკალური სპინალიდან არის TeamSpeak-ი. შემდეგი TeamSpeak-ი გამოვა 200 ლაიკზე, ასე რომ დაალაიკეთ ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, მეგობრებსაც გადაუზიარეთ და Instagram-დან გამომიწერეთ რა. წარმოდებები და დათქვით ახლა ვიდეოთ. ხო ვიცი. არშუ სოდის ახსით მითხარით. შეიძლება არც გავხსნა, აი 400-500 მეტრზე გავხსნა ალბათ. მოდი ნა ვიდეო. კეთილი გამოთავი. კაი გავხსნა, ყველაში. Can we head out вообще? Вера. Сада ერთ დამაგეგიდე. Watch out. Ау, წვირს ვიფხანი ხარ გადაირბინა. Сад, ბიჭო, იმასთან წევსო ხიო? ხო, კარგი. Watch out. მე იმ თუ გამოხედა, მაგ დაასხვე მოხსნე მე. ხო, მადი ყავი 2 წელს საქართველოს მე არის. Where is Saba? Sada. Bicho, aki. Watch out. Akuna, ay. Act. Nega. Down okay. Nega izno. So ekhai shori katsa ira. Kad musaba. Watch out. Main shia. Watch out. Mankanebi da itret da mankanebit gadavits. Erti main shia meore. Meore azze ar. Meores main shia unda qavdis. Ay, tsara. მას სამოდი. კი, გამოხედავ, ეს შეგადა ფანჯასთან მოვიდა იქ. ვეჭვენ მოკის თვაგას. მეორეს ინფორმა არ არის? მეორეს მაგ უნდა ყდოს ვეჭვენ მოკის გამოცვა. მე იდი არ ჩაგვიდოს მაგ. ოგი ხსნე ხა. რომა ფანჯარასთან. მეორეს არ არის? ამწია. მეორეს იქ ყავს. მეორეს იქ ყავს. აი, ხელ დაადე არ ვცხარო. მეორეს ჩამიგდეს. Ne idim kona bijomets gaxteni visrole da namtsia kides ver moostas. Tsagarsvot gilze vort tsam. Ara ak agar chavagdebs meobs onda gatsats. Aqenebs koni kho? Tsesit kho. Ki. Thank you. Agot visrole. Ara tu shen visro. Me visrole mas kho. Kho. Matesan kai chumat mazana. Vihilebi garoch. Ori molotavi da ori neidi mak matsalet. Gamigde. Gamigde shechema ert-ert. Smoke shogde panjarash. კაი ჩო. მოდი ჩო. ერთი მინა აუძვე, ბიჭო. მე აუძვრები, მანაზრომ. დავაგე საბაურიო. ეგიდებს ფიანსოთ. არ შეხო. მოი ჩო. ის როგორ გადავა? ჩო ჩო ჩო. მე რონალ დები. მე მოტავი უნდა შეუგდო. შენ, მათხოვის ამ დაუმების მოქცენ გაწყობთ, ხეხვეცა. ჩუ, ჩუ, ერთა, მაცად ერთა. დაგდე. არ ახვიდე ნემის. არავდი, არა.
ვიც რომ მელოდები ხო ეს აურასთან მეაქიდან აუ მე სამო კიდე რაღაცებს ტოვებენ ბიჭო ხო ვაფათ მისარით არის ფლეში გამოდის ფლეში ჩუმად მე დაქონ იმათა დბსი რა ჩამო მე მაქვს მე მეთ ჩამო მიწოს აი ნეიდი მაგ ჩორც ამ პირველი ამეში გამატარეთ აგურებს ვინმე არის ვაფშე? მალე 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 მალე. მე დაარევაიბე. დაიშილეთ და აგურებს ვრაშავს. საპორტზე ვრჩები. ან ნემესის შენ დარჩები. კეთ ყეხავი არიან თუ არა ჩვენ ჩვენ. სუფთა 80% მანქანა არაყენი. ნუ ჩემ მხრიდან ყოველ შემთხვევაში. მე ერთიანებს და წავ შევეთ. შემოდით მალე ბიჭო. ვაიმე უნდა შემოხვიდე რატო გაძლიერე ბიჭო წადი წადი შეჩემ მედი ნემეს და შემოდი შემოდი ყველა უნდა შემოხვიდე წადი შილე მაგ ზონა გვაქვს ძო მაგა მოკუდა ის ზონა ზონა ვაიმე სად მაგ საბა ზონა ახამოდი მალე ჩემთან უნდა მოვიდე ქлауდა ვერ შემოვა ხო ვერა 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 ქлауს კიდე დატოვე მანდ რა შენ ხო შემოდი ხარ ნემეს წესით კი. აუ, აზროდ მოხდი. აი, ხო. Save the. რა შუები, თემო, რა save-ზე, მაგრამ ამოვიდა მომკლავე. ჩამოვკვდე? ხო. აკეთე და კი რო იქნებ დაგახდე. აი, ისე უნდა გააცოცხლონ მეგ, მაგრამ რა ვიშე, ჩამოვალ, მოიცა არ მოკლეგე ხო რა. Saba. არ დაფინიშთე. მოდი. იმისა ჩემო. იქნებ დაგახდე. მოდი. იგივე ზონისტად, იმის შეხვალ, შედი. აუ, არ დაფინიშთე. ხო, დამოდი. მოდი. აი რა ხარ ატომო იხსენი ის დაუნოკაშა შემოდა სმოუკიდან მესროლა ფულო ოფენზე იყო და აი და ჩაითვალეს კიდე ეს ყლე ადგილას ხალხიო კაი კაი ჩუ ტენკიუ ნემეს ქემოთა საბა ფაითობენ მალე ადი ფაითობენ ეგენი ადი მალე გაიტანეს ამოთი ვანეს არა ბიჭო დარჩი მეთქი ქემო არა კაი კარგი არა ლოუზა მოგვიყენეს. ესენი აუბლენ შეჩე. ეს ბაგი აუა შენ თუ არ გაიცოდე შეჩე. არც რომაც ახალში.
მოხსნია მას. ერთ Çomat, çomat. Bravo. Tamam, mas ben. Soğuk gibi bir ofist. Var be bak. Sağ ol, gide erti. Vay, sağ ol, tıkın ayıydı, bak sabah. აქ არის ნემესი ჩვენ ქვემოთ ვინმე? არა. არ ვიცი, არ ჩანს. აუწია. მაიცა კიდე მაქვს ნეიტი. კიდე მაქვს საბა. ვაგდებ ნეიტს. გაიქცა შე ჩემო მოკალი. ვაიმე გადასატენი მქონია. ერთი კაცი და ორი კაცი დარჩა. აა, ერთი დარჩა. არ ვიცი. ესე თაზია ძმა, ხედა? ან მარჯვნივ. მარჯვნივ არის წესით. არ ჩანს რა და მარჯვნა რა. ზემოთ არ იყოს ასული რა. ზონა არა, თემა ასე ვიდიკეთ. აი, რომ შეიძლება სადაც უნდა იქ იყოს. აი, იქა მე მგონი, ისე ერთა. შო გაუკი, ა ზონა მოკლა. პერეჰიუზე იყო. საალო, ზმაო, აი ტოპიკი მოუტანა თიმსაც. ა ტოპო რიწურება, ბიჭო, აზე ხარ? არა, არის ყოველ მომენტში. კი, არა. ქილები რამდენი გვაქვს? 4 მაქვს. 4 მიმედი, მაგრამ უნდა წაშალოთ. ხო, აი მე 11 ქილი. შენ ნიულ, ბიჭო. 21.